რას ფიქრობენ ამომრჩევლები თბილისის მერის არჩევნებზე? როგორია მათი განწყობა? რა მოლოდინები აქვთ? ყველა ეს კითხვა ჩვენ მოქალაქეებს ქუჩაში დავუსვით. შაბათის ფორმულა ყველას თავაზობდა გადაცემაში მონაწილეობას, საკუთარი აზრისა და პოზიციის ღია დაფიქსირებას. ბევრი ადამიანი არ დაგვთანხმდა, ბევრმაც მონაწილეობა მიიღო. ჩვენს მიერ გამოკითხული მოქალაქეების აბსოლუტური უმრავლესობა, თუნდაც მართველი პარტიის მომხრე, ამბობს, რომ ის თანახმაა და მოსწონს კოალიციური მართველობა. მოქალაქეები ელოდებიან ცვლილებებს, მათ ყველაზე მეტად არ მოსწონთ უმოძრაობა, ქვეყნის ევროპული ღირებულებებიდან გადახვევა, სიძულვილის კამპანია. გამოკითხეთ ყველა. ცხადია, ის, ვინც დაგვთანხმდა განურჩევლად ასაკისა და პოლიტიკური შეხედულებებისა. საინტერესოა მოქალაქეების აზრი მოქმედ მერზე, მის საქმიანობაზე, რას ელოდებიან და რა არის ყველაზე მთავარი, რაც ქვეყანაში არჩევნების შემდეგ უნდა შეიცვალოს. მიდიფარ თუ არა მეორე ტურზე? აუცილებლად, აუცილებლად. ყველა უნდა მივიდეს არჩევნებზე და დააფიქსირო საკუთარი აზრი რა, ეს არის აუცილებელი ყველა მოქალაქის ვარიანტი. არჩევნებისგან ზოგადად რას ელოდებით? კარგ შედეგს ქართული ოცნების გამარჯვებაში. აუცილებლად ნაციონალობა მოძრაობა უნდა გაიმარჯვოს. რა თქმა უნდა პროგრესს. შეიძლება რაღაცა ნიჰილისტური განწყობაც იყოს, მაგრამ მაინც იმედი ბოლოს კვდება. მე მგონი ცვლილებებს თუ ივაშკაცებენ დამკვირვებლები და თუ არ გააყალბებენ, მე მგონი რომ უკეთესობისკენ იქნებით. არჩევნები და ელოდები ოპოზიციის გამარჯვებას. არჩევნების ცვლილებები ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი სიტუაცია, არც თუ ისე ასე თქვა დამაკმაყოფილებელია ახალი თაობისთვის. რას ელოდებით არჩევნებიდან? სავარაუდოდ წარღვნას. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ რაც არ უნდა იყოს, უკეთეს მომავალი გვექნება. მინდა რომ შეიცვალოს ცხოვრება უკეთესობისკენ. როგორც დღესდღეობით ხედავს საქართველოს რა ცხოვრება, მე არ მაწყობს ჩემი ბავშვების მომავლისთვის. ამ არჩევნებისგან ყველაზე მნიშვნელოვანს რას ელოდებით? ნაცები უნდა დამთავრდნენ. ასეთი ძლიერი თუ არის ეს მოძრაობა, როგორ ასახებად გეგმა? გეგმა როგორი უნდა იყოს? ეხლავე გეტყვით. რა შეიძლება საქმე იცით? ის 30% რომელმაც ნაციონალურ მოძრაობას დაუჭირა მხარი, ისინი არიან განაწყვეტებულები ოცნებაზე. ოცნება მას შეასრულა ის დანაპირებები, რაღაც გარკვეული რაოდენობა, რომელიც თქვა თავიდან. რა შეასრულა? ასე კითხავთ მე, რა დამფიქრობთ? რა შეასრულა? რა შეასრულა? Ну, არის რაღაც. აი, ყველაზე მთავარი რაც უცებ მოგაგონდათ. ომი აღარ იყო. ომი რო აღარ იყო ეს ბატონი. ძალიან მინდა რომ განვითარდეს ქვეყანა და წინ წავიდეს პირველ რიგში. რა ფერხებს მის განვითარებას და წინ წასვლას? ყველაფერი მე მგონი დღესდღეობით განსაკუთრებით ეკონომიკური ვითარება, თუნდაც პირადი აზრის თავისუფლება, მედიის თავისუფლება და რა ვიცი, სიტუაცია თვითონ რაც არის რა ქვეყანაში, ხარასაც უყურებ, ყველანაირად უკან მივდივართ რა. ჩვენ პენსიონერები ძალიან განვიცდით ეკონომიურად გაჭირვებას, ძალიან, რომ მეტი არ შეიძლება. მოიმატა ყველა ფერმა ფასებმა, მაგრამ ვინ რას გვიმატებს? არაფერს. აი, ადამიანები, ვინც გარეთ ითხოვენ მოწყალებას, არის ჩვენთვის ყველაზე რთული დასანახი. ანუ ეგრეთ წოდებული ქვედა ფენა მეტი ყურადღება მათ. აღარ იყოს ამდენი ადამიანი ქუჩაში ხელგამოსვლელი და ელემენტარული უკმაყოფილებისთვის არ ქონეს მოსახლეობის 90% საფიქრალი. ადამიანები ქუჩაში, აი რაღაც ნაგავში ჭამენ საჭმელს და ნუ აკაურები ვართ და ყველონ კარგად ვიცით რა ხდება რა ამ ქვეყანაში. და პრიორიტეტები უნდა იყოს რა, ანუ რაღაცა ლამაზი რაღაც შენობა კი არა, აი ადამიანი და მე ყველაფერი დანარჩენი სხვა არის. ერთი სიტყვით რომ შეაფასოთ მერის საქმიანობა. ერთი სიტყვით. ძალიან კმაყოფილი ვარ მე პირადად. კალადე, კარგი ფეხბურთელი იყო შეიძლება, მაგრამ ნიწვა რა. ყველა მის უნდა აკეთოს რა სპეციალობისაც არის. ფეხბურთელი მე ვაფასებ მის სპორტულ წარმატებებს, მაგრამ არ მიმაჩნია სწორად, ოდესაც მაგალითად აი პიანისტი პოლიტიკაში მოდის, ფეხბურთელი ჯერ ენერგეტიკის მინისტრია, შემდეგ ქალაქის მერად გახდება და არც გამიკვირდება თუ პრემიერად ან პრეზიდენტად მოგვევლინება შემდეგ. მერის საქმიანობას როგორ შეაფასებდით? აი პროექტი რომელიც დაუშვათ მერის სახელს დაუკავშირდება თქვენს მეხსიერებაში მუდმივად რომელია? რა ვიცი, განსაკუთრებულს ვერაფერს ვერ ვიხსენებ მე პირადად. ერთადერთი ჭავჭავაძის გამზირი ლამაზად გააკეთა, მაგრამ მოძრაობა შეაფერხა. აი თუნდაც ტრანსპორტი ძალიან კმაყოფილი ვარ. მერმა რა უნდა გააკეთოს? ეს
ფიქრობ, რომ უფრო მეტად უნდა იყოს ორიენტირებული აი სახელფასო ფონდი, პენსიები, სამუშაო ადგილები, ახალგაზრდების უფრო მეტად დასაქმება. რა შეცვლიდით თქვენ? რას ისურვებდით? აი ამ რათავულებ შენებლობებს შეცვლიდი. აი ეს მშენებლები რო არის და მიდის ყველა გადასასვლელში ვერ ჩახვა რა, რა ხდება. გერზე ანტისარია და კედლებზე რა არაწერია. საერთოდ პატრონი ხა ამ თბილისში. როდესაც ამ ძალაუფლებას ჩაებღა უჭებიან, მე უკვე უჭირთ რომ ხელი გაუშვან ამ ყველაფერს და დრო მიდის და დროა შეიცვალოს ყველაფერი და ნახოთ სხვას რა შეუძლია ჩვენთვის გააკეთოს. რა არის მთავარი, რაც უნდა შეიცვალოს არჩევნების შემდეგ? თავარი კრიტერიუმი არის, რომ მაინც ჩვენი ქვეყანა, როგორც თავიდანვე იყო გამოცხადებული, ევროპული ღირებულებების მომხრე იყოს და ევროპული განვითარების. ცოტა ხო რა ჩდა ამ გზას? მე ფიქრობ, რომ მაცდა სამწუხაროდ ბოლო წლების განმავლობაში. ყველაზე საჩქარო შესასვლელი რა არის ქალაქში და არა მხოლოდ ქალაქში? კორუფცია და ნეპოტიზმი. ჩემი აზრით ეს არის, რაც ძირს უთხრის ყველაფერს. პოლიტიკური კულტურა უნდა ჩამოყალიბდეს, ენ ოპონენტები ერთმანეთს პატივს ჩენდნენ და არიდან ზღებოდნენ ესეთი უშვერი სიტყვებით, რომლის მოსმენაც ხანდახან აუტანელიც კი. სიძულვილის კამპანიაზე კითხავთ, აი ამაზე რას გვეთქვით? სიძულვილი, როგორ ვთქვათ, რა ვიცი, ქრისტიანები ვართ ხო პირველ რიგში და ნუ გამორიცხულია ეს ამბავი, სიძულვილი და ეს უნდა დასრულდეს, აი რაღაც ერთმანეთის ჭამა რა. ჩემი აზრით ყველა ღონეს ხმარობენ თავიანთი პოსტების შესანარჩუნებლად. ეს ყველა ღონე გამართლებულია, როგორ ფიქრობ? არა, ჩემი აზრით მიზანი არ ამართლებს საშუალებას. სიძულვილი ყვავს, არ შეიძლება. არავის და არავს, ყველა ვართ ადამიანები, მთავარი არ უყოთ ბოროტები. ფიქრობ, რომ არაფერი არ გვაქვს გასაყოფი ერთმანეთთან და გორჩიდგომა არის მნიშვნელოვანი. სიძულვილი, რა თქმა უნდა, არ გამოასწორებს იმ სიტუაციას და იმ პრობლემს, რომელიც დღეს არის ქვეყნაში. ის გამოხატულება, რასაც აკეთებენ, თუნდაც ეს ცოცხების საქმე, თუნდაც ეს ბანერები, არის სრულიად დაუშვებელი პირველ რიგში, იმიტომ რომ დამამცირებელია ეს მხოლოდ მათთვის. ძალიან ცუდია. ძალიან ცუდია საქართველოში ესეთი პროპაგანდა, რომ მიდის ესეთი ზეწოლა თუნდაც მოსახლეობაზე. აი ეს კლიპები, სისხლიანი ბანერები, ფსიქოლოგიური ზეწოლა. ეს რეალობა იყო, ეს არ იყო ზეწოლა, ეს იყო რეალობა, რაც მოხდა და რეალობა იყო. მართლობის სტილი უნდა შეიცვალოს, უნდა შეიცვალოს დამოკიდებულება თავრობის საქმის მიმართ. უნდა შეიცვალოს, ჩემი აზრით კოალიციური მთავრობა უნდა შეიქმნას, ერთადერთი გზა არის. რადგან რეალურად დაიწყოს საქმის კეთება. იდეაში თუ იქნება კოალიცია, როდესაც ისინი ერთმანეთს პატივს ჩემენ და იზიარებენ, ჩვენთან ხო მოსმენის კულტურა არ არსებობს. როდესაც არის მრავალფეროვანი კოალიციური მთავრობა, რა თქმა უნდა, კონკურენცია, მრავალფეროვნება აზროვნების, მრავალფეროვნება იდეების უფრო სწორ მიმართულებას აძლევს ქვეყნის განვითარებას. რა თქმა უნდა, მრავალფეროვნება მნიშვნელოვანია. როდესაც ბევრი მრავალპარტიული მართლობა მარტივია სხვადასხვა აზრის მოსმენა და იმაზრებზე ერთად შეთანხმება და არა მარტო ერთი მართველი ძალა, როდესაც წყვეც რაღაცას. ზოგადად კარგი იქნება, რატომაც არა. კოალიციური მთავრობა კი